Ზესტაფონმა ტარიელ ხარხელაურცუმას პინძლა პოეტისადმი მიძღვნილი ღონისძიება მუნიციპალიტეტის მერიის ინიციატივით მოეწყო. ტარიელ ხარხელაურის პოეზიის საღამო კულტურისა და შემოქმედების ცენტრში გაიმართა. ცენტრის მუსიკალური კოლექტივების გარდა მასში მონაწილეობა ინდივიდუალურმა შემსრულებლებმაც მიიღეს. პოეზიის საღამოზე თანამედროვე ავტორის ლექსები იყო წარმოდგენილი, ასევე გაიჟღერა მის ნაწარმოებზე შექმნილმა მუსიკალურმა ნომრებმაც. გემოვნებით ორგანიზებულ მხატვრულ მუსიკალურ პერფორმანსს მრავალრიცხოვანი მაყურებელი ადევნებდა თვალყურს. ღონისძიების მთავარ სტუმარს ცოცხალი მემატიანე უწოდა ზესტაფონის მერმა. გიორგი გოგლიჩიძის თქმით, ტარიელ ხალხელაურის შემოქმედებითი საღამო პოეზიის მოყვარულ ადამიანებს მიეძღვნა. ჩვენ მუნიციპალიტეტს უნდა თაყავს ბატონი ტარიელ ხალხელაური. იმართება პოეზიის საღამო და მე ამკაც უწოდებ ცოცხალ მემატიანეს და მოხარული ვარ ჩამობრძანდა ზესტაფონში და ეს საღამო ეძღვნება თითეულ იმ ადამიანს, ვისაც მისი ეს პოეზია უყვარს და ვისაც კი ერთხელ წაუკითხია ბატონი ტარიელის ლექსი. მიხარია, რომ ჩვენს მუნიციპალიტეტს ყავს ესეთი გენიალური პოეტი სტუმრად. მე ძალიან მომწონს ბატონი ტარიელის ლექსები, თითქმის ყველა მაგ წაკითხული. დღეს გამოვდივარ, ორ ლექს ვკითხულობ მისას და რა ვიცი, ძალიან კარგი პოეტი არის და ვამაყობ, რომ იმერეც და საქართველოს ასეთი კარგი პოეტები ყავს. მომესურვე და მოცას გავკივრე, სიმეთრია ადგილად გირთო, უბრძეს ოთლიქსი ბევრჯერ გადგინე, ყველა ფერზე პატიებას გთხოვ.